ეთერშია გადაცემა წარმატების ფორმულა. Ეთერში გადაცემა წარმატების ფორმულა 19:11 წუთი შესრულდა საქართველოში. დღევანდელი წარმატების ფორმულა უკვე წარმატებული და ყოველთვის ნაცნობ ბრენდს ეთმობა, რომელიც არაერთხელ ყოფილა გადაცემის სტომარი, მათ შორის ჰოლდინგის ყველა სიახლე. თავად დამფუძნებლებმაც დაგვიანონსეს დღევანდელი საინტერესო სტუმრის ვინაობას კი, რაღა თქმა უნდა, ტრადიციულად მონაცემები გაგვაცნობს. მონაცემები Маша, ასე ნიკა დეკანოიძე, ამერიკული რესტორნების ქსელის გენერალური მენეჯერი, სტუმრა წარმატების ფორმულაში. ნიკა, მოგესალმებით, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ვენდიზია საუბარი, რომელიც კარგად უნდა განვიხილოთ, თუ შეიძლება ოდნავ ახლოს მოვიწიოთ მიკროფონთან იმისთვის, რომ კარგად გავიგოთ თქვენი ხმა. კერგი, თქვენ მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენთან ხართ, ვენდიზი იმდენად დადებითად ასოცირდება ნებისმიერ ჩვენ ცხოვრების შეიძლება ითქვას რითმში, ასე ნამდვილად, იმიტომ რომ ხდება ის პოზიტიური გარემო, რომელიც გვჭირდება და ახლა უკვე პოზიტიური გარემო აქვს ჩვენ სტუდიაში. სწავლა განათლებით დაიწყოთ და პროფესიული მიმართულებით და მოვიდეთ დღევანდელ რეგალიამდე. ესე იგი, სწავლა განათლებას რაც ეხება საქართველოში, მაქვს საშუალო სკოლა ბუნებრივია და მთავრული, შემდეგ ჩემი განათლება გაგრძელდა უცხოეთში, კერძოდ გერმანიაში, ვარ გერმანული ენის სპეციალისტი. ვაუ. Да. А საინტერესოა, გერმანული სწავლა შეგვიძლია გადაცემის განმავლობაში, რაღაც ფრაზებით. კი, რა თქმა უნდა, პრობლემა არ არის. პრობლემა? კი. და შემდეგ სამუშაო გამოცდილება. შემდეგ რა შეეხება სამუშაო გამოცდილებას? ჩემი სამუშაო გამოცდილება მთლიანად ესე რომ ვთქვა, საქართველოში მოღვაწეობის პერიოდში უკავშირდება ვისოლ ჯგუფს. კი ბატონო. პირველი ჩემი ნაბიჯები იყო Smarty და რამოდენიმე ჩვენ დავიწყეთ სულ ნოლიდან, ესე რომ ვთქვა, ესე. აი, ეს არის ჭეშმარიტი წარმატების ფორმულა. კონსულტანტის პოზიცია, ეგრე წოდებული. და შემდეგ იყო ვენდისი და მოვედი აქამდე, ეხლა გახლავართ. როგორც თქვენ აღნიშნეთ, მადლობა წარდგენისთვის, ვენდის გენერალური მენეჯერი, ერთ-ერთი ფილიალის ყველაზე დიდი რესტორნის სოფლიაში. სოფლიაში ყველაზე დიდი რესტორნია. დიდი მადლობა ნიკა დეკანოიძე, დღეს სტუმრად გადაცემაში წარმატების ფორმულა, როგორც ხვდებით, ჭეშმარიტი და ნამდვილი წარმატების გზა უნდა განვლოთ სრულად გადაცემის განმავლობაში. რჩებით, ვინ არჩუნებთ ოქროს სტანდარტს FM-ზე. ეთერშია წარმატების ფორმულა. Маша, ასე ის პოზიტივი უკვე დატრიალდა, რომელსაც ველოდებოდი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და იმ აურაცხელი საქმის გადადებისთვის, რომელიც გაქვთ დარწმუნებული ვარ, ვენდის ის ისტორია არაერთხელ გაგვეხილავს. როგორც აღნიშნე უკვე წარმატების ფორმულაში, ჩვენი ერთ-ერთი საყვარელი სტუმარი შეიძლება დავარქვათ. ზოგადად მუდმივ სიახლეებზე ხართ ორიენტირებული ნიკა, მაინც დავიწყოთ ბრენდის შემოყვანის ისტორიით. როდის შემოვიდა ვენდის საქართველოში და როგორ დაიმკვიდრა თავი? მოკლედ ვიტყვი, თუ შეიძლება ვენდის დაარსების ისტორიიდან დავიწყე. პირველად 1969 წელს ნოემბერში დევიდ ტომასმა დაარსა ეს ძალიან დიდი ფირმა, ესე რომ ვთქვათ, და ვენდის რესტორნები მოიცავს უკვე 6000-ზე მეტ რესტორნებს ოფლიოს მასშტაბით და ჩვენმა ხელმძღვანელმა ბატონმა სასომ გადაწყვიტა, რომ შემოსულიყო საქართველოში, რადგან ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქციაზე, ესე რომ ვთქვათ, დამყარებული იდეებზე მომართული კომპანია. ამიტომ შემოვიდა კომპანია 2013 წელს 12 სექტემბერს, პირველი რესტორანი ჩვენ გავხსენით რუსთაველის გამზირზე. და მის შემდეგ ჩვენ უკვე 8 რესტორანი დავამატეთ. ამიტომ ძალიან ესე რომ ვთქვათ, მოთხოვნა გაჩნდა, რადგან ჩვენ ვართ ხარისხზე ორიენტირებულები და ამიტომ ბუნებრივია, მოთხოვნად ჩნდება და სლოგანსაც აუცილებლად შევეხებით. უკვე გადაცემის შემდეგ ბლოკში ეს მნიშვნელოვანი ასპექტია. ვენდისი აპირებს მთლიანად თუ არა ნაწილობრივ მაინც, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ არაერთხელ, ქართულ პროდუქტზე გადასვლას. ანუ ხორცი, პური, სალათის ფურცლები, არ ვიცი, რა იგულისხმება და რა ეტაპზე ახლა? ესე იგი, უნდა აღინიშნოს და ხმამაღლა მინდა ვთქვა, რომ ვენდიმ უკვე თითქმის 70% ჩანაცვლა იმპორტირებული, ესე რომ ვთქვათ, საქონელი ქართული ჯანსაღი პროდუქციით და 70% მეგობრებო. თითქმის 70%, რაც ფიქრობ, რომ ჩვენი ერთგული მომხმარებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მოვიდეს და მიირთვას ჯანსაღი ქართული პროდუქცია ჩვენთან, ჩვენს ოჯახში, ვენდიში. ბუნებრივია, იმიტომ რომ ამ პროდუქტზე ზოგადად სოფლიო მასშტაბით არაერთი ინფორმაცია მიგვიღია და გაგვიგია და რა თქმა უნდა, ჩვენი ჯანსაღი ქართული პროდუქტი, რომელსაც არაფერი ჯობია, მით უმეტეს შეუწყობს უკვე ეკონომიკურ მდგომარეობასაც საქართველოში, ამ კუთხითაც შეგვიძლია განვიხილოთ. იქნება ახალი ფილიალები, ნიკა, ახლა ხას გაიხსნა სოფლიოში ყველაზე დიდი, რომელიც უკვე აღნიშნეთ, ვენდისი ჩვენთან თბილისის ერთ-ერთ ქუჩაზე,
ძის მიმდებარე ტერიტორია შეგვიძლია დავარქვათ, ხო ასე? კი. როგორია მომხმარებლების აქტივობა, ნიკა, და შედარება რომ მოვახდინოთ, იზრდება თუ არა ამერიკული ბრენდის პოპულარიზაცია საქართველოში? უნდა ითქვას, რომ საკმაოდ გაზრდილია ზოგადად, ასე რომ ვთქვათ, მოთხოვნა, რადგან როგორც თავში აღნიშნე, ჩვენი ორიენტაცია არის ხარისხი, შესაბამისად ხარისხი ჩვენი რეცეპტია, ამიტომ არის ეს, რომ ესე ვთქვა, ჩვენ ერთგულ მომხმარებელს ვთავაზობთ ძალიან მაღალი ხარისხის მომსახურებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მოვიდეს და კარგი დრო გაატაროს ჩვენთან, მაღალი ხარისხის პროდუქციას, ასევე ჯანსაღ პროდუქციას, როგორც თავში აღნიშნეთ, ქართულ პროდუქციას უმეტესობა. და ყველაფერი იგულისხმება, მომსახურებაც, სისუფთავეც, გარემო და რა თქმა უნდა პროდუქტი. ამ კომპონენტების გარეშე ზოგადად ხარისხი ალბათ წარმოუდგენელია რესტორანში, სადაც მოდის ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, მეგობრები, ოჯახის წევრები. კომპონენტები უნდა იყოს გათვალისწინებული, ვთქვათ, ვენდისის რესტორნო ქსელში და არის კიდეც. კი, ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია და რაც ყოველდღიურად ხდება და ყოველი წამი, ყოველი წუთი ვართ ჩვენ ამში ჩართულები, ესა პროდუქციის მაღალი ხარისხი. ასევე მომსახურების ძალიან მაღალი ხარისხი, რადგან როგორც აღნიშნე, ჩვენი მომხმარებლები, ესე რომ ვთქვათ, სურთ რომ მიიღონ მაღალი მომსახურება, მაღალი მომსახურების ხარისხი, ამიტომ ჩვენ ამას პასუხობთ და ამიტომაც იზრდება მოთხოვნა საქართველოში. ეთერშია გადაცემა წარმატების ფორმულა.